ايده كاميرا ميتا مش خوده يكزوه ده خوده يكزوه كي ورده يا انا بيجي شو مش كده سخوة شو يا سقارد والله هيت خربا بقدر دستان خامي شوري لدينا باوري شمية شكرا خوغا كرتي سلام خیل آره بانی هرم اتاره مره گینا ها آره سبوی مزوله بیچه بایی مره با مرسیه مطری سرگه بلد کمه نیسی که تیت کامر جمعه بس ايتسي سا Arginda tu kasih tu, alam. Kaya mas. Nih dalam masih kadri ya. Kamu orang. Aku tak tahu. Kaya. ماشین گاز اینجا. ها دالمات سری دالمات سری بخوردی باشلی. واو.
ეს მეკითხა შუა კიდე პაკეტში რომელიც გასულიეს და რომელიც გინდა. ეგ არის ეს ორიგინალი წიგნი ვაშო მომჟავო. აი და კანონში მომჟავე კიდე შეიძლება სტაბილურად გამოიყენოს. იმ ჯიბსებს ბევრად ჯობია. ესენი რა არის? ეგ არის სისინე. ეგეთი რაღაცაა, რომ ჩვენ ჩხელის ფორმა გაიზამეთ, არ მოწეს, ან დაზოდების ყველა ტექნოლოგია, ამიტომ ფელამუშის კლუბებია, რომელსაც უფრო მარტივად მისართმევა შიგინ თხილიებს, ოსკაკალიებს და უფრო ისეთია რა. აი როგორც MMDMS-ები წარმოედგინოთ, ეგეთი მომენტია გამოსც რა. იმას გარდა შოკოლადი და შიგინ თხილიებს, აქ პირიქით ფელამუშია და კი, ჩვენ ვიშენებთ, რომ საქართველოს პოლიტიკა კაია, ყოველთვის შესაძლოა და თანამედროვე სასახლეში ყიანის. ძალიან გემრიელია. თქვენს მადლობა. ხედი. და შეჭუქჭუდებო, ძალიან მოწონდეს. და მისატანებელი ჩემზე იყოს. აქ ბარათ იწავა. ხო. ა, დასწავ. ხო. შენ თქვი რა? ნოყიერი იქნება გვეყოფაო და იმედია თუ არ დავამატა. აქ არ მომეწონა არაფერი ისეთი რა ვიცი. ვეგანტეს ეს. არ მინდება სინჯო. არ ვიცი რა უყურებ არ მინდა. არ გამოიყურება მადის აღწრელად. ეკონომიკა
აი კოლა აქ არის. კოლაც მოგვეცით რა. კიდე ერთი რომ დაგვიმატოთ. კიდე ერთი სანდვიჩი. სივი არ გაქვს? ალუბლის? მიყავს კილოს? მიყავს? დიახ. საქართველოს. შეთავაზოთ ნაყინება. ნახე როგორ ისწრებს. როგორ გავაცხო. ეს ჩვენ იქნება ერთი? ჩვენ რა შევუკეთეთ? კაპუჩინო ორი. ეს ახა ჩვენ. ნახე, გამომაზია. დიდი თუ შევედი ან ფელოც შეშმა. საბიფერეში შეიძლება და. შევა დამოდებელი. ეგ უმოდი პოლეტია და და თუ არ შევხედავ ჯერა შეხედავ. ხო, მეც ვიყურებენ და მედალი. აი, გაჩომერე მაკტუალეთ რაღაცას გეტყვით და. კი, კი, ეგრეა. მე მომიტევენ და. ეგრეა, ეგრეა. ჩემთან ელორო იყო, ხო იცი? იმან ვერ რაღაცაზე, რაღაცა უყურებია მეო, რაღაცა გითქვია და. მე მითხრა, მე მომესმაო რა მეო, თუ როგორ არისო და რაღაცა და. მიდი აბა ვაპა, ვაპა.
ეს ბიომანჟე არის თუ რა? კარგია, მოდი, მე თვითონ შევხედე. მე მოყვანი ვიცა. აა, რა გიყვება ყოველ დღეს. მე რა кайფია. რა ნახეთ? გასული ბიომანჟე როგორია? ესენი არ არის, ხო? ეგენი თქოს სამ მეწინება შეიძლება ყოველსა. ე მართ ხავდი რა შეგვიძლია ამეთან შეიძლება. აბა ესე იგი კოგრის თესლი ფიფი აა კინოა ფეთრი აა შავი ой მე შავი კინოა ხო ხო აი ძალიან ძლიერია აა ეს არის ეს არის შავი კლიავის ჩირი მაკარონი თელმარცვლიანი ხინჯი უი გუდულშიც არის ბაშორის ეს ორი ბრენდის რა ქვია? პესტო. პესტო, არამწარე ბავშვისთვის. პომიდორის პესტო მიყვარს. ესეც იმედა ჩვენთან იჭმევა ელისის ტროფით. კინო. კინოა? კინოა, კი. სალათებში და ცხვარ? მაწონში და სალათებში. ბავშვი ყველაფერთან ჯამს. ნიო. ვაუ. იმის არის. კარტოფილის. და ბაგეთი. პასტა მწვან ერისია? ისპანაკი. აჰა. ძალიან მაგარია. თან შალათ არის გავაგესა და კაია. ეს ჯობია ყოველთვის. ეხა ეს რა ღირს? თუ გახსოვს. 7 და 15. არის ნახევარი კილო. ხო. ორი კილო. თან ის არის. ამას რასთან უკეთებ? ცარიელს თუ აი რას? ცისკოდელმა ნაწართან, ხაჭასთან და მაწონთან. არის ეს არ უყარს. ბრო ბურევრო მოხონდეს თორე ისე ბევრი არევასება ერთად რაღაც მაგრამ არაშიშო ესენი რა მაინტერესებს აი რაც იყიდა მაგალითად გოგრის თეზე ჩეულებრივ ბაზარში იმას აღშტავით ფასი როგორია აქ რაღი ესე იგი ეს ხილდა 3 ლარი 3 და 10 ცემოუწია არა 100 გრამზე მეტია 100 გრამი ის просто нахевари кило гис რო გამოი ფეისბუქი დროებას და გამოიწერო არ ვიცი ბრენდს რეკლამაში ახალოს 14 ლარი ეს ნახევარი კილო აჰა გასაგებია აა გადასწორებული არის შვენიერია პესტოს ჭამს პესტოს მაკარონთან არა თითით აი საკვები კოზები არ უყურს ჩანი აი თითით ევასება რა ჩემი ასე ხო არა ამ თან ესე შევა. ამ ხმა იუჯონი ფაუნდა და მოდი. ყოველდღე ისტორიული ძა საყარელი როჭა და